Actrisis Galerchenis comitetii de sa protesto acțiis meuxe dres actrisis abadus mimdebare teritoria ze mokalakebs karvebi aukt gashlil dar MG Gold samushaobis shecherebis gamouzodeben. Izini amtkitseben rom sasamartloshi shetanili sarchelis miuchedavat okros mopoebiti samushaobi kulav gzeldeba. Aksia igi kveba dres dedakalakshi sadas motkhovnes uko kulturis ministr zarudgenen. Ekneba tu ara sabtkhe teritoria ze mdebare artefaktebs dara pasukhi aukt dar MG Gold shiketi brachuli imqopeboda dres sagdrishi ketivi sagamshidobisa ravitare baik. Sărtrișii am tăpșit găștile, iar arabi acțiis monetile bi. Îi trăven rom de proteste menzime tehnici mobilize pe sâmbătă teritoria zei sini îi trăven, dar trăven arem jigot rom șeți cu ovul guari actiu pe sâmbătă teritoria zei. Cu întrezuim copie bodi dabac az reci șeagri acțiis monetile bi namovis minet mati motxone bi upro concretul ati rogur ganuitar de irti să proteste dre dabac az reci acțiuni ani sărtrișii teritoria zei cu ani si ușeti din șeit copt. Ai, esaris, palaze patara, sagdrisi qachagianis tsveli. Mașin rodesat sagdrisis istoria saukuneebs itulis, misi patara mtsveli jer mkholod 1 tslisa. Magaros gaurqveli momavlis garqvevashi sapo kartlelishvils, masavit patara, tumtsa khshir shemtkhovashi sxvebze didi tslili sheaqs. Qachagianis mtsiretslovani gushagi jer wer khteba ghames ghiatsis kvesh ratom atenebs. Misma mshoblebma ki zustad itsian, ras moutans mravatslovan sagdrisa da mtsiretslovan sapos randomime dghiani protesti. Rodesat ჩვენი შვილისთვის გვინდა და ჩვენი სამშობლოსთვის გვინდა რაღაც დავტოვოთ და იყოს ჩვენი წინაპრების თუ მემკვიდრეობა შევინარჩუნო ძეგლი იქნება თუ რაც იქნება ცოტა უნდა გავიჭიროთ ყველა. Ეს არის ბანაკი, რომელიც ჯერ არსად მიემგზავრება. გეს კი მხოლოდ მას შემდეგ აიღებს, რაც საყდრისის მომავალი გაირკვევა. მანამდე კი ამ ადამიანებს ბევრი რამ აერთიანებთ. საყოფაცხოვრებო ნივთები, სალოცავი კუთხე, სამზარეულო და საკვები. Აი ესეც ჩვენი სალათი, სანამ კარტოფილი დამზადდება, აი ეს გვაქვს და მოკლედ ამან უნდა მოგცეს ჩვენ დღეს ზალა და ამის იმედზე ვარ. ეს ადამიანები ასე ღიაცის ქვეშ, თუმცა საყდრისთან ახლოს უკვე 6 დღეა ცხოვრობენ. Ყველა მათგანი ფიქრობს, რომ ოქროს ამ მაღაროში ჩვენს წელთაღრიცხვამდე და დღესაც აქტიურად მოიპოვებენ. ამ მოსაზრებას კი საყდრისის ტერიტორიაზე მძიმე ტექნიკის გააქტიურება ამყარებს. Gamoșigna midis am borțuis, da, tu ești procesi ca acțelda, bolo bolo, uzolesi sam tam adno zegli, arheologii obiecte, ce am îngrevat, avi stavat, ho, anu, tu sapta nișe moi cala, am denat, esare ratkonda, ucanon kmedeba, am compania RMG Sfridan, romosat sam suharut aravina cereps. Compania se interesează să se arge blot mokmedeps, mokmedeven sahanci pulzgebebi. Ეს არის ძალიან ცავალალო ფაქტი. ასე ხმაურისა და ურთიერთდაპირისპირების ფონზე საყდრისის მცველები მაღაროს ტერიტორიაზე შესვლას ცდილობდნენ. დაპირისპირება შემდგომ სიტყვიერ შეურაცხყოფაში გადაიზარდა. მოგვიანებით კი ფიზიკურ გარჩევამდე მივიდა. Მაღაროში მძიმე ტექნიკის მობილიზებას ადასტურებს RMG Gold-იც, თუმცა კომპანიაში განმარტავენ, რომ მიმდინარე სამუშაოები ტერიტორიაზე მდებარე არქეოლოგიურ ძეგლს საფრთხეს არ უქმნის. Compania საყდრისის სალიცენზიო ტერიტორიაზე ახორციელებს სამთო სამუშაოებს კანონით გათვალისწინებულ უფლებამოსილების ფარგლებში. Ამ ეტაპზე მიმდინარე სამუშაოები არანაირ საფრთხეს არ უქმნის ტერიტორიაზე მდებარე არქეოლოგიურ ობიექტს. Ამ ადამიანებს RMG Gold-ის არგუმენტების არ შეერათ. საყდრისის ახლოს კი კვლავ გრძელდება ცხოვრება კარვებში, სადაც სჯერათ, რომ ყაჩაღიანი მსოფლიო მნიშვნელობის ადგილია. თუმცა ამ ჭოგრიტიდან დანახული რეალობა მსოფლიო მნიშვნელობას ვერ წვდება და სულ სხვაგვარია. ეს არის რეალობა, რომელიც ამ ადამიანების თვალწინ ყოველდღიურად იცვლება. Კაზრეთის პარალელურად აქცია მიმდინარეობს დედაქალაქშიც, როგორც თქვენ ახლა კადრში ხედავთ, ეს ადამიანები შეკრებილნი არიან საზოგადოებრივი მაუწყებლის შენობასთან. მათ ჰქონდათ ინფორმაცია, რომ აქ ერთ-ერთ გადაცემაში მოსვლას აპირებდა კულტურის მინისტრი, თუმცა მათივე ინფორმაციით, მას შემდეგ რაც გურამ მოდიშარიამ შეიტყო, რომ საზოგადოებრივ მაუწყებელთან მიმდინარეობდა აქცია, მან გადაიფიქრა გადაცემაში მოსვლა. ეს ადამიანები დღეს საზოგადოებრივ მაუწყებელთან შეიკრიბნენ ერთადერთი მიზეზით. მათ სურდათ კითხვა დაესვა კულტურის და ძეგლთა დაცვის მინისტრისთვის, თუ რატომ შეუ
გადაჭერდა კაზრეთის კაზრეთში მდებარე საყდრისის საბადოს ისტორიული ძეგლის სტატუსი. Ჩვენ მოუწოდებთ ხელისუფლებას, მათ შორის პრემიერ-მინისტრ ღარიბაშვილს, უზრუნველყოს საკუთარი მოვალეობების შესრულება, კონსტიტუციური ვალდებულების აღსრულება კულტურულ მემკვიდრეობაზე ზრუნვის და არა იმ კორუფციული ინტერესების დაფარვა, რომელიც როგორც ჩანს მოქმედ ხელისუფლებაში ძალიან მყარად არის გამჯდარი. თუ ადრე საყდრისში, ბოლნისში ეკოლოგიურ მდგომარეობას სასტიკად აუარესებდნენ და ამძიმებდნენ ოქროს მოპოვების დროს, ეხლა ესეც ხდება და ამას დაერთო უნიკალური კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის განადგურების აქტიური პროცესი. კომპანია აწარმოებს უკანონო სამუშაოების და ანგრევს ძეგლს. ამსახველი ფოტო და ვიდეო მასალა გადაღებულია და ტელევიზიებაც უკვე აჩვენეს. სამწუხაროდ თვითონ კომპანიის წარმომადგენლები და მათ შორის აგენტოს ხელმძღვანელი ნიკანთიძეც გვამშვიდებს, რომ იქ არაფერი არ ხდება და ძეგლს არანაირი საფრთხე არ ემუქრება, თუმცა ეს სიმართლე არ არის და ჩვენ მოუწოდებთ კულტურის მინისტრს, აგენტოს და სახელმწიფოს, რომ გაითვალისწინონ საზოგადოებრივი ინტერესები და დაიცვან კულტურული მემკვიდრეობა. საზოგადოებასა და კომპანიას შორის დაპირისპირებამ უკვე გადაინაცვლა სამართლებრივ ჭრილში, რამდენიმე სარჩელი უკვე შესულია საქალაქო სასამართლოში. ეს ადამიანები, რომლებიც ახლა ამ აქციაზე იმყოფებიან, ითხოვენ, რომ აკომპანია RMG Gold-მა შეწყვიტოს ყოველგვარი აქტიობა და მძიმე ტექნიკის მობილიზება საყდრისის საბადოსთან მანამ, სანამ სასამართლო საბოლოო სიტყვას არ იტყვის. დიდი მადლობა, ქეთი ბრაჭული საუბრობდა საყდრისის თემაზე.